22 სექტემბრიდან ფერმა მეათე საეთერო სეზონს იწყებს. ჩვენს აგროგმირებთან ერთად გაიარეთ ყველა ნაბიჯი აგრობიზნესში. ესტუმრეთ ქედას, სადაც ამერიკიდან სამშობლოში დაბრუნებულმა ექიმმა მეფუტკრეობის მივიწყებული ფორმა აღადგინა. უნიკალური ჯარა და ველური თაფლი, რომელსაც მსოფლიო ბაზარზე დიდი წარმატება ელის. როგორ შეგვიძლია გავზარდოთ ინტერესი ჩვენი პროდუქტის მიმართ და ვინ გადაიხდის $100 ერთ კილოგრამ ქართულ თაფლში? ნახეთ, როგორ კეთდება მაღალმთიან აჭარაში სარგებლიანი საქმე. იდეა, რომელიც ჰოლანდიაში გაჩნდა და შემდეგ კახეთის ერთ-ერთ ულამაზეს სოფელში განხორციელდა. როგორ გააცოცხლა პაპის მარანი და როგორ შექმნა აგროტურისტული ობიექტი ყოფილმა ჟურნალისტმა და მუსიკათმცოდნემ თიკა დუღაშვილმა. ადგილი, რომელსაც უამრავი უცხოელი და ქართველი ემიგრანტი სტუმრობს და თავს ისე გრძნობს, როგორც საკუთარ სახლში. დუღაშვილების დიდი ოჯახი, რომელმაც ახალ სოფელი აგროტურისტულ ზონად აქცია და წარმატებული საქმე თანასოფლელებსაც გაუნაწილა. კვირას, ფერმა, დროებით ახალი დროით, 17:00-დან 20:00-ზე.